Partia თავისუფალი საქართველო ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას მოითხოვს პარტიის წევრების ზეწოლისა და ძალადობის კონკრეტულ ფაქტებზე საუბრობენ. პატიმრობიდან გათავისუფლებული ზაზა სვანაძე და ირაკლი ბერაია ხვებიან, რომ ფიზიკურთან ერთად ფსიქოლოგიური ზეწოლის ქვეშ იყვნენ. Partia თავისუფალი საქართველო სახალხო დამცველ უფლებადამცავ ორგანიზაციებსა და დიპლომატიურ კორპუსს სასწრაფო რეაგირებისკენ მოუწოდებს. შეგახსენებთ, რომ სვანაძე და ბერაია 29 მაისის აქციის დროს გზის გადაკეტვის გამო დააკავეს და ერთთვიანი პატიმრობა შეუ ერა გარემოშიც მოხდი, ეს იყო წამების მაქსიმუმი, რაც შეიძლება ფიზიკური შეურაცხყოფიდან დაწყებული, წვერები ხელი დაგვაპუტეს, გვემხრებოდნენ ცემით, გაუპატიურები და საერთოდ მე მსხვენია, რომ ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ, მცირე ბრალდება, ჰიგიენა, რო ჰიგიენის საშუალება რომ არ იყო, ეს ყველაზე მცირე ბრალდება, მთავარი ბრალდება არის, რომ პოლიტიკური ნიშნით, იმიტომ რომ მე ვიყავი ოპოზიციონერი აქტივისტი, სახეში მაფუთხებდნენ. მათ იმ ნაზილებს არ ქონიათ არავითარი მორალური ქუჩის ხელი რომ დაეტყათ, ანუ ყოველ საღამო შემოდიოდნენ ხოლმე, მინდა ამჩნევ პირველი სამი დღე განსაკუთრებით. სამდღე განმავლობაში ანუ ადვოკატი მოვიდა და ხორციელდებოდა ჩემზე ფიზიკური და სტყვირი შეურაცხყოფა, სენდნენ მარჯვენა თექმული დაზიანებული მოსამის პონზე და მარცხენა თექმულზე კიდე გადადის სხვა ტიულები.